გამარჯობათ. ნუ წვიმა მიყვარს. მაგრამ, როდესაც უნდა ჩამოვიდე აქა და რაღაცები გავაკეთო, არ მიყვარს. ანუ რაღაცები მაქვს საჭმელი და რა ერთი ორი ცალი. აი გული რო წაუვათ და მოbrunდებიან, ეგეთი საჭმელი მაქვს, ნახე რა ცუდი დენია. აი, წავიდე ლამპოჩკები უნდა ვნახო და ეს შევცვალო. და იცი ეს ჩავაქ რო გაცივდეს. ძალიან მომაკვდავი ლამპუჩკა ეგა, ღმერთო. აჰა. რატო ტირი? რატო? გაჭმევ კიდე რამეს ეხლა. ლაშა მომიტანა ოსპი. ხო და უნდა გავაკეთო ჩორბა. აუ, როგორ გავუსკლიდია და გაგიხმეთ აჰა. ერთი ადგილი. ხო და უნდა გავაკეთო ჩორბა. ვაი, ცოტა ვეღარ გავიგე ერთი წამი ეს. დედა 9ჯერ ამის და ხელი უნდა განათება ჩართო. რა იყო? აქაც რა დაბალდენია. მოიცა ეს რა არის? აქ არ არის. აი ეს არის ნათურები? ხო და ოსპი მომიტანა და უნდა გამინდა ძალიან ჩორბა. ო მე მგონი ჩვეულებრივი ლამპუჩკაა ის, ძირი როგორი აქვს. არა მაქვს მარტო ბულგარული, რა ვიცი, წითელი ბულგარული უნდაო ერთ-ერთ მიზნაში, მაგრამ შენი ჭირიმე თუ არ ექნება რა. აბა მოდი წავედით. ჯიბეში ჩავიდოთ ეს. ნიორი მაქვს, სტაფილო მაქვს, ხახვი მაქვს, კარტოფილი მაქვს, თვითონ ოსპი მაქვს, კურკუმა არა მაქვს, მაგრამ შენ კარგად იყავ, ყვითელი ყვავილი მაქვს, პიტნა მაქვს. მოკლედ მე რაც ამ მაქვს იმით ვაკეთებ ხოლმე. ასე რომ არა უშავ რა, თუ არა რამე არა გაქვთ, გააკეთეთ იმით რაც არა გაქვთ. კი არა და გამოვაკელით ეგ. აჰა, აბა ეხლა ვნახოთ თუ აინთება. თუ მე არ გავანათებ, აბა ჯერ, აბა მაღლა ჩანს, აი ესე. აბა მოდი. ნახოთ, ის ყვითელი და ცუდი ნათება აქვს და განათება ძალიან ცუდია ხოლმე. აბა მოდი ერთი. აბა წამოვიფაროთ, რომ ზედ რო დამიყრება. აი მე რა დაბალია? მაინც დაბალია, მაგრამ არა უშუალო განათებაა. ამაში შევინახავ. ანუ რას გადავაგდებ ახალია. უბრალოდ ლაშას ვეტყვი, რომ ისე ძალიან დაბალი იყო მეთქი, მაგრამ ეს უარესად დაბალია. აი ოსპი აქ მაქვს. ჩამოვიტანე ლეპტოპი. ჩამოვიტანე ყურსასმენები. ჩამოვიტანე არა ეს მეორე ტელეფონი. ხო, ეხლა მინდა წავიდე სანამ ბარბარეს საყვარელ რაღაცას გავაკეთებ, გამოვაცხობ. მანამდე დავდგამ ამას მოსახარშად და ნეტა იცოდეთ რა უნდა გამოვუცხო ბარბარეს. წავიდეთ და ჩავყაროთ ჯერ ისინი. მასალები, მეტი ეს ტაფილო მაქვს. მასე მახსოვს რომ მაქვს. მახსოვდა. აი მე დედას პაწაწინა. ხახვი, ნიორი, აბა სტაფილო. მივაბრუნოთ. ავანთოთ. ბანცალაცა მყავ, ჩაგაგდო მოგხარშო ბიჭო. სტაფილო. იყოს კაი ზომის სტაფილოა. ესენი ხა მომიტანა. აქ მაქვს ხახვი, რომელიც სასწრაფოდ უნდა ვიხმარო, ანუ ორი ცალია ეგეთი ხახვი რა. სამი. აი რო გაღივდება. მოდი ამას გადმოვდებ აქ. კარტოშკასაც გადმოვდებ. მოდი ისა. ნიორი ავიღე? არ მიღია. ბევრი ნიორი არ მინდა, მაგრამ აი ამას ჩავდებ სულ. ესეც ოსპი ცოტა მეც ვუზავ. ციტაკა მაქვს იქ და ღერღილს ვუზავ რა. всё? მეტი არაფერი? სულ ეს არის? ეს აქეთ დავაბრძანოთ. ეს მიყვარს უზომოდ, აი არ ვიცი ისე მიყვარს ეს რო რა იყოს. რა გინდა რას აბანცალებ შენ ბიჭო? შენ რატო ბანცალა ხარ და რატო ბანცალებ ძიმო პატარა? აი მე ერთი ლუკმა ხარ, აი ერთ ლუკმაში შემეჭმევი ბიჭო. ვაიმე ძალიან ზყვარელი ვინ არის? ძალიან ერთი ბეწო ვინ არის? ვინა როგორ უყვარხარ შენ დედას? ვაიმე როგორ ძალიან უყვარხარ. ვაიმე პატარა თათოები ვის აქვს? ეხა შეძვერი შენ? მე მანამდე ამას ეს ვის უნდა იყოს შენ ჭიმ? არა, ოსპიცი ხო უნდა დავამატო. მოდი რა. ბარაქიანად გავაკეთოთ. ერთი და ცოტა დიდი კარტოფილი ავიღო. აჰა. ეგეც ეგე, ნიორიც გვაქვს. წამო ჩემო ლამაზმანო, ოღონდ ისა. მან შედი, შენ ქოხში შედი, აქ არა მოხვიდე დასველდები. ყველაფერი კარგად უნდა გავფრთქნა, კარგ გავრეცხო და იყავი არ ამოხვიდე. აქ ეხლა ფეხსაცმელები სველდება. ამიტომ აი ესე ამომაქვს ხოლმე და ესე გვერდულად ვდებ. ეხლა ამას გავრთქვნი. დავდგავ. ოსპსაც ცოტას დავიტოვებ, სულ არ გავაკეთებ. გავანათო, თორე მართლა არა ჩანს, ანუ ეხლა ვეღარ გადაიღებ, მოკლედ აქ ვერაფერს რა. მაქვს ამდენი და არ ვუზავ მაგდეთ. ნახევარს ვუზავ. ეხლა გავრცქვნათ. კარგად დავიბანოთ ხელები ჯერ. და რავი. აბა სად არის ტელეფონი? დილას მამიდამ ჩამიგდო რეცეპტი მე დაგუგლული მაქვს. შორბა მე ძალიან. მოდით მოვემზადოთ, გვჭირდება კარტოფილი, სტაფილო, წითელი ბულგარული, არ მაქვს? ხახვი და ნიორი. მაქვს. ყველაფერი გავუშვათ ქვაბში, ასევე დაგვჭირდება თავად ოსპი, კარგად გავრეცხოთ. მორჩა. ავავსოთ ქვაბი წყლით, დავუმატოთ მარილი. მარილი. კურკუმა, ზეითუნის ზეთი, როგორც კი ადუღდება კახური ზეთი არ წავა? როგორც კი ბოსტნეული მოიხარშება, დავაბლენდეროთ, კვლავ ავადუღოთ. მოკლედ, ყველაფერი მაქვს კურკუმასი და ზეითუნის ზეთის გარდა. არ უნდა ხარშვაში ვუზავთ ჩვეულებრივ ზეთს. დიდად ტრაგედიას ვერ ავხედავ მაგაში. ეს პარკებში უნდა გავიტანო. წავედი ხა, აბა? იმიტომ რომ გაკეთების პროცესში რავი, რამდენად გამოჩნდება ამ დაგუდულ ოთახში, არ ვიცი, მე მგონი ისევ ის ლამპოჩკა გამიკვეთე ჯობია. რომ რაღაცა წაამკვდარა უარესად. ან მისად ჩვენ უნდა მივეჩვიო. ნახოთ რა გამოვა და რამდენად გემრიელი. ეხლა ვფიქრობ, წინაზე ხო ეკა დამადგა ამ ჩორბით და ეხლა ვფიქრობ, შუაღამისას ჩაუტანო მეც ამ წვიმაში ფეხით მეზარება. <laughs> მეზარება და ლაშა თუ გავა, იქნება ჩავიდე ერთი ცხელ-ცხელი პატარა ქვაბი ჩაუტანო. <laughs> ოღონდ ნახოთ. კარგი ეხა, ბანცალა. ბანცალა. ბარბარეს ის დამავიწყდა, მე თქვა რა უნდა გამიკეთო. თეთრიდან არ გავრეცხე? რატო? აბა, აბა სად არის? ამას წინა დღის სკოლა. მე ყირაზე დავაყენე ყველაფერი. ჯერ როგორც იქნა ვიპოვე. ამას წინათ მთხოვა პური. ნივრიანი პური ხალხნო, როგორც არ უნდა გაგიკვირდეს. ამიტომ ეხა პურის მოძელა მეზარება, რომ დროჟით და რაღაცა, ამიტომ ნანუშკის ლავაშების რეცეპტით გავაკეთებ დაახლოებით რაღაცა ეგეც და ფენა-ფენა გამოვუცხობ ნივრიან პურს. მეც ძალიან მიყვარს რაღა დაგიმალოთ. თან კვირა დღეს არ სად არ მივდივართ, შეგვიძლია ავყროლდეთ. <laughs> ვაიმე უკვე აღარ მორჩა ღმერთო, რამდენი ხანია აქ ვარ. თქვენთვის კი წამებში გავიდოდე ეგ ამბავი. მაგრამ გავაკეთე, ძალიან გემრიელია. ჭამენ ორი ჯამი და ერთი სული ერთს მირთმევს. ეტყობა, არ მოეწონა ეტყობა რო არ ისევ სავსეა. აი ეს არის ნივრიანი პურები. პურის არ მოგახსენო, მაგრამ კაი საკნატუნო რამეა. ხო და აქ შელაგებული და დარჩენილი რა. აღარ ეშველა რომ გამორთა. ან ერთი ცალი გაყოფილა ქალო. რა წივის? გაზი იყო. აჰა. მოიცადე, ესეც დავადუმო. რა აყვირებ? აჰა. გაგრილდებს და სიმებს მერე შევალაგებ. ო, მორჩა. ხო, ნახე. აუ, იტირებთ. აქ ნახეთ. ხო და გაგრილდეს ცოტა. და გადავიტან სხვა ქვაბში და გაზსაც გავხეხავ ბარემ. ეს უნდა გამეკეთებინა სალათის ფოთლებით რამე სალათი, მაგრამ ვეღარ მისავქენი რა და იქნებ ხვალ დილით რო ავდგები, სანამ წავალ ეს გავაკეთო სალათი, იმიტომ რომ ეს ხომ მალე ფიჭდება ხოლმე და აუ, მამას ვიზავ რა ერთი სიტყვით და ორი გაგებით. რაც ეჭვი მაქვს, რომ გუზებსაც კი დავაფრთხობ, ისეთი ნივრის სუნი ამდის. ხალათი კი მეცვა, მაგრამ მაინც. თან დროზე ნინო ბარემ ეგეც გავრეცხო და ეგაა. ეხლა ბიბლიოთეკაში შევიდეთ. ივანეს უნდა ფრანგულის წიგნი, სადაც შევინახე. ხო და არ მახსოვს სად დავდე და რამდენი ხანია მეუბნება რომ ფრანგულის წიგნი უნდა. ეხლა იქ შევალ და მოვძებნი. მანამდე ცოტა ხანია მოვიქაქანო. აბა გადიხ აქედან. ვაიმე, როგორ იცით ფეხებში მობლანდვა? ყველაფერი გავთიშე მორჩა. ვაიმე. ცოტა ჩაის ან ყავას დავლევ. მინდა რომ ეს შემცივდა ხალხო, გავიყინე მიუხედავად იმისა, რომ გაზია ანთია და აქ არ მცივა და რაღაცა მაინც მიწევს ხოლმე გარეთ გასვლა, აი ნაგავის ნაგავი რო დამიგროვდება, იქ პროდუქტი რო შემოვიტანო რაღაცა და უკვე ვატყობ რომ ძალიან მეზარება ხოლმე კუხნაში ყოფნა ამინდის და მიხედვით. ხო, აქ მოვრჩი ყველაფერს ჭურჭელს დავრიცხე დანარჩენი ხვალე. ეხლა შემოვიდეთ ბიბლიოთეკაში, განათებას გავთიშავ, რომ ეს არის. დასატენია ტელეფონი. ეხლა აქ ჩამოვედი აი ამ პატარა ბიბლიოთეკაში, სადაც ბევრი წიგნები ალაგია. ეს გოგო დასამთავრებელი გვაქვს და წებოები ვიყიდე, სად არის აი წებოები. ნახეთ, აი. აქ სადღაცა შევინახე ფრანგულის წიგნები. ვაიმე, ფეხი გამიცურდა. რომელიც ფატიმ სწავლების დროს იოანეს ზოგი აჩუქა, ზოგი ვიყიდე. სადღაცა შევინახე და ეხლა რომ ვერ ვიპოვო, არა სადღაცას არე, იოანეს სჭირდება რაღაცების გამეორება მინდაო. ხო და ფატი მომკლავს, იოანე ხმას არ ამოიღებს. ეს რა არის? ეს ფრანგულია? განათ, ეს არ იქნება. ეს არის გოგო ფრანგულია ესა? Beautiful car. არა ქალო ინგლისური, ე რა არის ხალხო? ეს რაღაა? არა, ესენი არ არის. ხო და აი მაგრად მახსოვს, ისიც არ ვიცი ხა, რომ ბიბლიოთეკა დავალაგე თქვენთან ერთად. თქვენთან ერთად და თან ვთქვი, აი მაგრად მახსოვს ვთქვი, რომ ეს არის ძველი სტილის თუ ძველი რაღაცნაირი წიგნები თქო და დავალაგებ იმ მხარეს მეთქი, სადაც ძველი წიგნები მილაგი. ხო და დავალაგე. მაგრამ აბა სად დაალაგე მანანა, რო იცოდე, უფრო კაი იქნება. აი სად დაალაგე? არ არის აქ ყველა ვეძებ. მაშინ ეხლა მოვძებნოთ სადმე. აი აზრზე არა ვარ, სად შეიძლება იყოს. ეხლა რა თქმა უნდა რო არ გადავყრიდი, ხო იცით. ყველაფერი, მაგრამ წიგნებს არ გადავყრიდი. ეგ რო გადავეყარა ფატი ეგ აბა მივარდება ეგ. სულ ქოჩრით მათრევს. ფატუნია. ისიც არ მახსოვს, ან როგორი ყდა ჰქონდა იმ ოხერს. ეს არ არის. არც ეს არ არის. აი მე ფატი ჯანი დაგეწოს, აჰა. მე არ უნდა გახსოვდეს რომ მითხრა რომელია. ეს რაღა? არა, ქალო, აქ არ არის. სად ეძებ რა დაგკარგვია? აა. აქ არ არის. აქ ჟურნალი კარიბჭეა, აქაც. არა, ტყუილა ვეძებ, აქ არაა. აუ, ეს რო იყოს ეხლა. ბატონია, გადავრჩი გოგო? ეს შენი ნაჩუქარი, აქ შენი წარწერაც უკეთია. სახსოვნად ჩემს იოანეს, უყვარხარ ფოტინეს. მიხარია რომ გაგიცანი, ყველა ინატრებდა შენაირი შვილის ყოლას. იმდენად კარგი და საუკეთესო ხარ წარმატებები ცხოვრების ყველა ეტაპზე. ფატუნია, ესა? აი ეს გიტარაზეო, ესეც გიტარისა. ესეც გიტარისა, ესენი გიტარისა. ანუ ეს ფოტინე მაჩუქა, ეს მე ვუყიდე. ვიპოვე. ვინ თქვა ვერ იპოვისო? ვინც თქვა. წავედით. ეხა ავიტანო ჩაი ან ყავა, არ ვიცი რომელი. დავჯდები გამათბობელთან და აღარ ავდგე. და ესე იგი სიბნელი უკუნეთია ჩემს კუხნაში, აი უკუნეთია. ხო, მე მგონი ყავა მირჩეულია დავლიო. აქ რა არის პარკი რა თქმა უნდა. ყავას დავლე. ყავაი. დილით ისე მოვასწარი ვიდეო ჩავწეროთ. 7.5-ზე უნდა ავდგე. ხვალ. რადგან ეგ სალათის ფოთოლით ამ ეს სალათი უნდა გავაკეთო, რა რა სალათი უნდა გავაკეთო. მწვანილები და სალათის ფოთოლი და ძმარი. მარილი და ლიმონი. აუ, ძალიან გემრიელია ხო? სამსახურში წავიღებ. სამსახურში ჩორბასაც წავიღებ. გემრიელად მივირთმევ. აჰა, თუ რამე დასალაგებელი იქნება, კი არა, დასარეცხი ხვალ დავრეცხავ. ასე რომ ხალხნებო, აბა ეხა ბედნიერ საღამოს და გისურვებთ. აბა ჰე და აბა ხო. წევედი მე გათბობის იმაზე უნდა გადავიყვანო ჩემი თავი. ეხა უნდა წავიღო ეს წიგნები, ლეპტოპი თავის შესაერთებლით და ყავა. ტელეფონი კიდევ ერთი, მეორე აქ მაქვს. აბა ჰე, ხვალამდე.